ლაიპრესის შექმნის მიზანი იყო ინფორმაციული ვაკუუმის შევსება, რომელიც იყო მთლიანად რეგიონში. ჩვენ ისეთ თემებს ვეხებოდით, რასაც სხვა მედია საშუალებები ან თავს არიდებდნენ, ან არაკეთებდნენ და ასე შემდეგ. ფიქრობ, რომ ეს ინფორმაციული სივრცე შეივსო ლაიპრესით და ჩვენ დღეს ვართ უკვე 9 წელია ვმუშაობთ ინტერნეტში. საზოგადოებამაც იცის, რომ ლაიპრესზე წაკითხული ინფორმაცია არის სანდო და პირველი წყარო. 9 წლის წინ, როცა გავაკეთე ლაიპრესი, იყო წინააღმდეგობები, ჰქონდა პრობლემები ინფორმაციის მიღებაზე, საჯარო დაწესებულებებიდან. ერთხელ მოხდა ისე, რომ მეხსიერების ბარათი წაართვეს ჟურნალისტს და აღარ დაგვიბრუნეს დღემდე საქმე პროკურატურაში და არ არის გამოძიებული. იყო თვალთვალი, მაგრამ ნელ-ნელა, რომ ვიდექით მყარად და არ გქონდა შიში ამ ყველაფრის, იცვლებოდა ვითარებაც. აირაქსის დახმარებით ლაიპრესი 2015 წელს გახდა სამენოვანი. გვაქვს ინფორმაცია აფხაზურ და რუსულ ენაზეც ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრები მოსახლეობისთვის. ჩვენი დახმარებით აფხაზეთში მცხოვრები მოსახლეობა არის ინფორმირებული რა ხდება დანარჩენ საქართველოში. ასევე დიდი წვლილი აქვს ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ჩვენი მხარდაჭერის. პირველად როცა შევქმნი ლაიპრესი, ეს იყო ამ ფონდის დაფინანსებით. გვაქვს გეგმაში, რომ დავიწყოთ მეგრულენოვანი მულტიმედია პროდუქტის წარმოება და გვინდა, რომ იყოს ეს მეგრული კონტენტი აბსოლუტურად განსხვავებული, რომელიც იქნება ლაიპრესზე. დილით ზოგჯერ ვხუმრობ, რომ ღამე ალბათ არც უნდა წავიდეთ, ისე ცოტა დროს ვატარებთ სახლში და ზოგადად მეგობრებთან. დაფუძნების დღიდან ვართ აქ და ეს განსაკუთრებული პასუხისმგებლობაა ჩვენთვის, დამატებით გარდა იმისა, რომ არის სამსახურებრივი პასუხისმგებლობა. რაღაცა არის შენი და თან გიხარია, რომ იმან რაშიც რაღაცა შექმნაშიც რაღაც წვლილი გაქვს შეტანილი, გაამართლა ესე ვთქვათ. და მე ვფიქრობ, რომ 2011 წლიდან მას შემდეგ, რაც ფუნქციონირებს ლაიპრესი, ყველაზე დიდი მონოპოლარი ჩვენი არის ის, რომ ნდობა მიხარია, როცა უკვე არსებობს ხო კონკურენტის სხვა მედია საშუალებები, მაგრამ თუნდაც არის გამონაკლის შემთხვევები და დაგვიანებით დავდოთ ხო რაღაც ინფორმაცია, ყველაზე მეტი კითხვა მაინც ჩვენთან აქვს და ეს არის ძალიან კარგი მაჩვენებელი სწორედ ამ ნდობის და ეს გვახარებს და გვაძლევს სტიმულს. რეგიონში მუშაობა ვფიქრობ, რომ უფრო რთულიც არის, ხო? იმდენად ვიწროა საზოგადოება, ნაცნობობის წრეც უფრო მჭიდროა და ბუნებრივია, რომ ეს წყენის ფაქტორი, რომ ვიღაცას არ ესმის, თქვა, შენ პროფესია რას ნიშნავს, ხო? ძალიან წყენთ ხოლმე, რომ რატო დაწერა, როცა მე თქვა მასთან ასე მეგობრობ, ის ასე ახლოს ვარ. მაგრამ მგონია, რომ ამ ხნის განმავლობაში ნელ-ნელა ამასაც შეეჩვივნენ. ბევრს გაუჭირდა ჩვენი მიღება. დღესაც არის ხან იმას გვაკუთვნებენ, ხან ამ პოლიტიკურ პარტიას გვაკუთვნებენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა შემდეგ თუ ვინმეს რამე გაუჭირდა სამსახურში დათხოვნები და ასე შემდეგ ყველა მოდის ჩვენთან. ყველაზე მთავარი რიცც ასევე ამაყობს არის ოკუპირებული ტერიტორიის მხრიდან ჩვენზე ნდობა და კითხვა, რასაც მეტყველებს სოციალური ქსელი. ჩვენ ამის გადამოწმების საშუალება ვთქვათ, რამდენი ვინმე კითხულობს ხო აფხაზეთში, არა გვაქვს ესეთი შეიძლება პირდაპირი კავშირი ვისთანაც გვაქვს ხო წყაროებთან, მათგან გვაქვს ინფორმაცია და გვაქვს ფორუმებიდან ჩვენს მასალებზე რას წერენ. და რა თქმა უნდა, იყო ისეთი მასალები, რასაც მოყვა სერიოზული გამოხმაურებებიც და გამოეხმაურა თქვა დეფაქტო კულტურის სამინისტრო და ასე შემდეგ. პრობლემა რაც არის, ეს არის ინტერნეტის ხელმიუწვდომლობა ჩვენს რეგიონში, რაც გარკვეულწილად არის ჩვენი განვითარების შემაფერხებელი. თუ კი უკეთესი გახდება ინტერნეტი და სოფლებში ხელმისაწვდომი გახდება ინტერნეტი, ფიქრობ, რომ ჩვენი მკითხველთა რაოდენობა გაიზრდება და ის კულტურა ბიზნესმენებში და ასე შემდეგ, რომ რეკლამა მოიტანონ ონლაინ გამოცემებში, ესეც შეიცვლება და ზოგადად მგონია, რომ უნდა შეიცვალოს დამოკიდებულება ონლაინ გამოცემების მიმართ და აღიქვან უფრო სერიოზულად საჯარო მოხელეებმაც ცენტრალურ დონეზეც, ადგილობრივ დონეზე. ფიქრობ, რომ ჯერ კიდევ არის ეს ტელევიზიის და ცენტრალური ალური არხების ესე ვთქვათ კულტი. 4 თვე არაც მოვედი ლაიპრესში. ვისწავლე ფოტოების გადაღება, ვიდეოების გადაღება და ასევე კამერასთან მუშაობა. მომწონს ოპერატორობა და იმიტომ გადავწყვიტე, რომ მომსულიყავი. მე მგონა, რომ ძალიან რთული იქნებოდა და ცოტა გამიჭირდებოდა, მაგრამ იმდენად კარგი ადამიანები არიან, იმდენად კარგა შემიწყვეს ხელი, რომ ძალიან მარტივად ვისწავლე ყველაფერი.
ახალგაზრდები ზუგდიდ ნაკლებად არიან ჩართული თუ ანუ ჟურნალისტობა თუნდაც მიდიან თბილისში. მე რო დავიწყე სწავლა, ან ბევრს ბერმა რაღაც გაიცინა, რაღაც აქ არაფერი არ არისო და წადიო თბილისში, მაგრამ მე დავჩი ზუგდიდში და ვამაყობ რომ დავჩი. მე მიმეჩნია რომ დღეს საქართველოში ტელემედია და არა მარტო არის პოლარიზებული, რაც ასე არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ჩვენს გამოცემას რაც შეეხება, ვართ დამოუკიდებელი მედია საშუალება, რომელიც აბსოლუტურად გამიჯნულია ყველა ორგანიზაციისგან, პოლიტიკური, რელიგიური და ასე შემდეგ. იყო ბევრი წინააღმდეგობები, მაგრამ ისევ და ისევ ჩვენი მკითხველის ხარდაჭერით, ისევ და ისევ გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციების განცხადებებით ეს ყველაფერი გახდა სტაბილური. აღარ არის ისეთი ზეწოლები. მაგალითად, ეუბნებოდნენ ჩემს მეგობარს, რომ ეს არ უნდა დაგვეწერა ეპარქიაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირადად ჩემზე ყოფილა შემთხვევები, როცა ჩემი ოჯახის ორ წევრს დაურეკეს და უთხრეს, რომ ძალიან ცუდად დავასრულებდი ამ ყველაფერს, მაგრამ მე არც ერთი წუთით არ მეფიქრია, რომ ეს ყველაფერი მართლაც უნდა დასრულდებოდა პირიქით. ეს ყოველთვის იქნება ალბათ, მაგრამ მთავარია როგორ დგას მედია, როგორ მყარად არის ის. თავრობა უნდა გააკრიტიკო და უნდა გააკრიტიკო ყველა, ვინც კი არის კანონდამრუები. სამაგალითო, დემოკრატიული ქვეყანა იქნება იქ, სადაც იქნება ძლიერი მედია. შემიძლია რამდენიმე მაგალითი გითხრათ, რა შეცვალა ჩვენთან სტატიის გამოქვეყნება. აქვე ახლო სოფლად ხიდი იყო, ხის ფიცრული ხიდი, და წვიმების შემდეგ მოსახლეობა იყო მოწყვეტილი ცენტრს. მოგწერა მოქალაქემ, რომ ასეთი ვითარება იყო, წავედით, გადავიღეთ, გაშუქდა, მერიამ გამოაცხადა ტენდერი და გაკეთდა კაპიტალური ხიდი. ასე არ ხდება სამწუხაროდ ოკუპირებულ რეგიონში, აფხაზეთზე მაქვს საუბარი, იმიტომ რომ მქონდა რამდენიმე მასალა იქ არსებულ პრობლემებზე, რაზეც ღიად საუბრობდა მოქალაქე. მივიდნენ მასთან და შეექმნა ძალიან დიდი პრობლემები. ვერაფერი ვერ ვქენით, ეს ადამიანი დარჩა მარტო საკუთარ თავთან. ამიტომ ძალიან ვუფრთხით იქიდან პირდაპირი წყაროების დასახელებას, ანუ მოქალაქეების. მინდა რომ რეგიონში იყოს და საქართველოში იყოს თავისუფალი მედია გარემო, იყვნენ დამოუკიდებელი აბსოლუტურად ყველა ორგანიზაციისგან და აკეთებდნენ იმას, რაცაც ჟურნალისტი უნდა აკეთებდეს. ჩემი მიზანია გავხდე თვითკმარი, იმიტომ რომ თუ დღეს დონორებმა შეწყვიტეს მედიის დაფინანსება საქართველოში, ვიქნებით ძალიან ცუდ დღეში.